საქართველოში ეპიდვითარება ისევ უკიდურესად რთულდება. კორონავირუსისგან გამოწვეული გართულებებით 24 საათში 53 პაციენტი გარდაიცვალა, რაც ბოლო ორი თვის ყველაზე ცუდი მაჩვენებელია. დადასტურდა 5206 ახალი შემთხვევა. კლინიკებში თავისუფალი საწოლების რაოდენობა კვლავ იწურება. რთული ვითარების ფონზე საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომას საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო. მისი პოზიციაა, რომ ცალკეული ჯგუფებისთვის აცრა სავალი დებულო გახდეს. საბჭოს საკითხზე მსჯელობას განაგრძობს უკვე მზადაა ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების ამოქმედების ტექნიკური საშუალებებით. მათ შემოღებაზე საბჭო გადაწყვეტილებას უახლოეს დღეებში მიიღებს. მანამდე კი უწყებათა შორის ჯგუფის წევრები აგრესიული საინფორმაციო კამპანიის დაწყებაზე შეთანხმდნენ. ერთადერთი მექანიზმი, რომელიც არის შესაბამისობაში ადამიანის უფლებებთან, კანონთან, პაციენტის უფლებების შესახებ, რომელიც ითვალისწინებს, რომ ადამიანი თავად იღებს გადაწყვეტილებას ნებისმიერ სამედიცინო ინტერვენციას. ეს არის მწვანე საშვის მექანიზმი, რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ არჩევანს, ვაქცინაციას ან სხვა ალტერნატივებს. მნიშვნელოვანია ასევე ყველა პირობა იყოს შექმნილი იმისთვის, რომ აღსრულების ნაწილში არ შეიქმნას შეფერხებები და ამან არ გამოიწვიოს ფალსიფიკაცია გარკვეული სახით, გაყალბება ერთი სერტიფიკატის ნაწილში და მეორე დარღვევა იმ წესის, რომელსაც ჩვენ თვითონ დავაწესებთ. ამდენად, ვიდრე ბიზნესი თავად მზაობას არ გამოხატავს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა მომხმარებელი, რომელიც მასთან მივა მწვანე საშვის გარეშე, ვერაფრით ვერ მოხვდება იმ გარემოში, სადაც ბიზნეს აქტივობა წარმოებს და ასევე არ იქნება ზედმიწევნით ზუსტად შრომის ინსპექციის მხრიდან ის მექანიზმები და გარანტიები, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ აღსრულება მოხდეს შესაფერისად, მანამდე ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება მხოლოდ ფორმალობა. ამდენად, ამ გარანტიებზე მიდის ახლა მუშაობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიის მხარდაჭერა. საქართველოს აქვს იმის გამოცდილება, რომ ეკლესიის მხარდაჭერით ძალიან სერიოზული გარდატეხა მოხდა, მაგალითად ტუბერკულოზის მართვის პროგრამაში. პასპორტში შედის 4 ინდიკატორი, ორჯერ დაეცრა და 14 დღე გასულა იქიდან. მეორე, ბოლო 6 თვის განმავლობაში გადატანილი გაქვს თუ არა ინფექცია, ანუ პასპორტი ამას აღრუნ ელექტრონული აპლიკაცია ამას აღნუსხავს. მესამე, ბოლო 72 საათში ნეგატიური გაქვს თუ არა PCR-ის ტესტი და მეოთხე, ბოლო 24 საათში ნეგატიური გაქვს თუ არა ანტიგენის ტესტი. აქედან ერთ-ერთს უნდა აკმაყოფილებდე, რომ შენ პასპორტს ერქვას მწვანე პასპორტი. ეხლა სად გამოიყენება ეს, ხომ? მე ვერ ჩამოგიტვლით, ეხლა ჩვენგან წარდგენილია დაახლოებით 8, 9, 10 გამოყენების არეალი. დღეს იყო მსჯელობა, იმედია რომ საბჭო უკვე ხვალზე ან მაზეკ ამ გადაწყვეტილებებს მიიღებს. სხვა წამახალისებელი ღონისძიებები არის ბევრ საკითხზე საუბარი, სხვადასხვა ტიპის ვაუჩერებზე, სხვადასხვა ტიპის თქვათ სარგებლო ბენეფიტებზე, განსაკუთრებით 60 წლის ზემოთ ასაკში და იმაში სასოფლო დასახლებებში მყოფი ადამიანების და 10 დიდ ქალაქში ქვეყნის, რომ დაიწყოს უკვე სახეცვლილი მარათონის, ეგრეთ წოდებული პარასკევი შაბათკვირის ინტენსიური აცრების. 99% არის აუცრელი გარდაცვლილებში და 1% არის აქედან, ვინც იყო ორჯერ აცრილი. ეს არის 57 ადამიანი. ასაკი პირველ რიგში, ჩემ ასაკში კვდებიან პირველ რიგში.